Քաղաք Բաթումში საქართველოს პირველობა კრივში გამართა, სადაც ფოთოლმა სპორტსმენებმა წარმატებით იასპარეზეს. საქართველოს ჩემპიონატზე ახალგაზრდა მოკრივეთა შორის 48 კილოგრამწონით კატეგორიაში ოქროს მედალი მოკრივეთა კლუბ ლიდერის მოკრივე მიხეილ გვასალია მოიპოვა. ასევე ოქროს მედლები მოიპოვეს ლიდორ თავაძის სახელობის სკოლის მოკრივეებმა 86 კილოგრამწონით კატეგორიაში გიორგი ნაროუშვილმა და 51 კილოგრამწონით კატეგორიაში ნიკოლოზ შარაბიძემ. 13 დეკემბერს ქალაქ ბათუმში ჩატარდა საქართველოს პირველობა დიდებსა და ახალგაზრდებს შორის კრივში. ჩვენ ქალაქიდან წარმომადგენლები იყვნენ, ჩვენ სკოლიდან წარმომადგენლები იყვნენ, ფსიკაც მაგარაშვილი დავითი 57 კილოგრამი დიდებში. აი ხო მესამე ადგილი. Şimdi ახალგაზრდებში პირველი ადგილი დაიკავა ნიკოლოზ შარაბიძემ 54 კილოგრამში. 54 კილოგრამში კი მეორე ადგილი დაიკავა შოთა ჯიქიამ. ეს ჩვენ სკოლიდან. მესამე ადგილი დაიკავა სჭანელიძემ და ახალგაზრდებში პირველი ადგილი დაიკავა გვასალიამ. საგზური მოიპარენ ევროპის პირველობაზე გაზაფხულში. ფოთელმა მოკრივეებმა ამ გამარჯვებით ევროპის ჩემპიონატის საგზურებიც მოიპოვეს.